აჩიანიურე, აჩინაურე. 1 2 3. ბიჭო რა ქვია შენა? მე მოვრჩი. აი ეს მალე ჩემი. და ეს რა მოიდა, აბა რა არის ესა? აჰა, გავუშვი მაგას ხელი, გავუშვი, აქედან ჩამე გოგო. ჩამე, მერე დათაში უნდა წაგიყვანო. ა, წყალი იყო. აი ეხა მითხარი როგორია? მე მგონი მე იმდენი მარცვისი როგორ ჩამე, მარცვლად გადავიქცევი. მოგესალმებით ძვირფასო გამომწერებო, როგორ გიკითხოთ, იმედია კარგად. მე საკაიფოთ ვარ. მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ, რომ გამოწერილი გაქვთ არხი და იცერავთ და იცერავთ. ვისაც არა გაქვთ კიდე გამოიწერეთ. ნუღა აჩიანიურე, აჩინაურე. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩემი გადაცემის სპონსორია ლობიანი. აი ეს ლობიანი, აი, არც წირიანი ლობიანი. გაფრინდი ბიჭო. ესე იგი ვილაპარაკე სპონსორზე, რომ ლობიანია და აქვე მინდა კომპანიებს მოგმართოთ და გითხრათ, რომ თამამად შეგიძლიათ შეუქმნით რეკლამა ჩემთან. თქვენი რეკლამა გარანტირებულია ჩვენს არხში. საკაიფოდ წაგივა საქმე. გახიდე და გახიდე მერე რამდენიც გინდა. სხვათა შორის ცოტა მომავალში მაგარი გათამაშება უნდა მოვხოდოთ. ამიტომ დაელოდე, უყურე და არ გამოტოვა გათამაშება. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, უნდა განვხუთო და განვიხილო იოგურტები, გურთები, გურთები, იოგურტები. იოგურტების განხილვაში კი დამეხმარებიან ასენი, აი. ჩემი ფრაჭია ბათქნები. აბა როგორ ხართ ბავშვებო? კარგად. შენ როგორ ხარ გოგო? გაგა. გაგად? ჰა, შენ რას ლაპარაკობ შენა? აბა მოდი ხა გავცდეთ ერთმანეთი. ბიჭო რა ქვია შენა? ჰაი. რა ქვია? მათე. მათე რამდენი წლისა ხარ? ეგ რამდენია ბიჭო? ერთი. ერთის ხარ? ორი. სამი ხარ? ოთხი. ოთხი. ოთხი ხარ. კაი ხარ. ხო. ხო, კაი ბიჭი ხარ. ეგ თმები სად იყიდე? შენი თმებია ეგა თუ ფარიქია? არა, მომევიდა. ა მოგივიდა? სადამ მოგივიდა? აქ. პირამიდაში თუ ბუზ-კვერცხში? ბუსქვერცხში. ბუზ-კვერცხებში ამოგივიდა? შენ რა ქვია გოგო? ნინე. რამდენი წლისა ხარ? შვიდის. ხო, კაი გოგო ხარ. შენ რა ქვია? ლიზა. ლიზა? ლიზა რა მე წლის არის ლიზა? ჰა, ეგ რამდენია? დათვალე აბა. ერთი, ორი, სამი. ჰა, ერთი, ორი, სამი წლის ყოფილი ხარ. აი, ჩემი პატარა წხვარი არის მაგდენი წლის კიდე. სამი წლის. იცი რა საყვარელია? ხო. გინდა მოგიყვანო ბათქანი? გინდა? გაჩვენო მარა პატარა ბათქანი, ლამაზი ბათქანი. ფერმაში წაგიყვანო გინდა? შენ რა ქუდრაჭა ყოფილი ხარ შენა? ფრანჭია ხარ შენა? არა. არა? გიყვარს პომადები? ხო. საჩმელები? დედამ აჭამა. დედა გაჩამა? ხო. ჰა, გასაგებია, ხო. კაი, მოკლედ დღეს იცი რომ დამეხმარო თქვენ დამეხმარებით თუ არა? კი. ხო დაგეხ. დამეხმარები მათი. იცი რაში რომ დამეხმარო? ჭამაში. ჭამაში. უნდა ვჭამოთ რაღაცეები დღეს, მაგრამ უნდა ვიქეიფოთ. მოკლედ დღეს გვექნება იოგურტების განხილვა. მე დაგირიგებ სათითაო. აი, ადის? ხო, აი იქით არის იოგურტები, იქით არის და შემოგვიტანენ ამ იოგურტებს აი ეს დაგვილაგებენ. თქვენ უნდა მომეხმაროთ და მაფორინოთ ყველაზე მაგარი გემო. უნდა მითხრათ მოგეცონა თუ არ მოგეცონათ. ოღონდ ბოლოს მითხარით. მომეწონა. რა მოგეცონა ჯერ აგ ფერი გიჭამია. ვინ დაგარიგა შენა? მე მინდა ფაფისოსი რო შევჭამო. ფაფისოსი იოგურტი. ფაფისოსი? ფაფისოსი იოგურტი, აი ვარდისფერია. ხო, ყველაფერს შევჭამთ ყველაფერი უნდა შევჭამოთ. ძალიან, ძალიან ბევრი ლეგო. რა გინდა? ლეგო. ლეგო გინდა შენა? ხო. ლერიკო თუ ლეგო? ლეგო. ლეგო გინდა. შენ რა გინდა? მარწვი. მარცვი, ხო? მარცვები უნდა განვიხილოთ. ზადა ხარ თუ დღეს მაგრა ვიქეიფოთ? კი. აი, ნახეთ რა მოვიდა. იოგურტები. ია. აიღეთ ეხლა, აბა, ეგ მაციეთ და გახსნი. იცი გახსნა? მე ვიცი. გაგიხსნა გოგო? ხო. ხო, შენ რა გაგიხსნა? უჩოდნია. აბა გახსნი, გავხსნათ, მოდი პირველ რიგში გავხსნათ და დავსუნოთ, აბა ვნახოთ როგორი სუნი აქვს. რის სუნი აქვს? მარწვის. ჩემი ფაფიჩოს სუნია. რა რის სუნი აქვს გოგო? ფაფიჩოსი. მაცი. მაცი, მაცის სუნი აქვს. შენ რა ე დაიწყო უკვე ჭამა. აბა კაი, მოდი ეხლა გავსინჯოთ და ვჭამოთ, აბა როგორი იოგურტებია. მე მომწონს. ეს მომწონს. აი, საკაიფოა. მარცხის იოგურტი დონინიო, დონინო, რომლის ფასიც აი ეს არის, დაცერე. შენ რომ გავიწყდება ხოლმე ფასების დაწერა. ეს გადაცემა ემსახურება იმას, რომ ფასები გაიგოს ხალხმა. გოგო, ეგ არ იჩიმება. ეგ უფრო გემრიელია. აბა ერთი ვნახო მეცა. ნუ, კაია. მოვრჩი. აი, აქედან უფრო კაია. მე მოვრჩი. აი, ეს მალე შეჩამი? რა იყო, რა ქჩი შენა? შენ ჭამე თუ შთან თქი? ჯერ ვჭამე. ხო ჩახ, მე აბა მითხარ ახლა შენი აზრი მითხარი, მოგეცონა თუ არ მოგეცონა? მომეწონა. აი რა არის ახლა რა დამახასიათებელი ესეთი შენ ჭამე. შენ შეჭამე? ხოჩა, აი ხოჩა, აი საღო. შენა გოგო, ჯერ გაქვს შენა ხო? ინახავ შენა. ხო. ჰაი, მოდი სანამ ესა ბრანჩი აბათქანი ბოლომდე შეჭამს, მანამდე თქვენ მითხარით მოგეცონა თუ არ მოგეცონათ? მე კი. მე კი. მოგეცონა. მომეწონა ფაფიჩოსი გემოიყო. რისი? ფაფიჩოსი გემოიყო. კაი. და ეს დაარსა თავსახურზე. როგორც ხედავთ, აი ეს დომინო ნინო ნინო, მაგრად აევასა ბავშვებს. ბოლომდე შთანთქეს, ბოლომდე შეჭამეს და აი ეს ქაღალდებიც კი შეჭამეს. 1 2 3 გაახილე. და ეს რა მოიდა, აბა რა არის ესა? იოგურტი. ეს არის სოფლის ნობათის იოგურტი. ეს რა დაინი? ეს საიდან გაჩნდა? აი იცი, აი მე რო ესე გავაკეთე, გაჩნდა. სხვათა შორის როგორც მასწოლი სოფლის ნობათის, აი ეგეთი ვიდი აქ. ნახე, გახსინი თეთრია. ჩემსაც აქვს მარწყვი და ბანანი. მარწყვი და ბანანები უნდა იყოს აი აქა. მოდი ახლა გავსინჯოთ, აბა გასინჯეთ და მითხარით. რა არის? არ მომეწონა. რატო? ნაყოფი აქვს. დედა მომეწონა. ნაყოფი რო აქვს მერე რა? მე მომეწონა, არ აქვს ჩემსაც ნაყოფი. ჩამეთ მაშინ თუ მოგეცონა ჩემ. არ მოგეცონა? მოგეწონა. დედა. სად არის დედა? ტელევიზორში? ჰაი დედა. ჰაი დედა. რა ქრა ჭამოს ესა თუ არა? ჭამეო მიდი. ჩემთან რაღაცა გაჩნდა, წითელი რაღაცა. რა წითელი? აი წითელი რაღაცა იპოვე? ხო, ხო, მარწყვი ჭამე მერე. მომეწონა. ეხლა მე გადავები თქვენა თუ რა არის? მათე მოგეცონა შენა. კაია? ხო და მე და შენ ჩამოთ მათე. მოიცა თქვენ თუ ჩამე მე ჰა. მე უკვე შევჭამ. ხო, კაი ბიჭი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ, ბოლომდე შეგიჭამია. მოიცა მე შევჭამო. ეხლა მითხარ რა თუ არ მოგეცონა? იმიტომ რომ ნაყოფი აქვს. ნაყოფი რო აქვს, იმით თუ არ მოგეცონა. ანუ აი შიგნით რაღაცა დევს, ეგ არ მოეცონა. შენ თუ არ მოგეცონა? იმიტომ რომ შიგნით ნაყოფი აქვს. მოდი გადავდეთ სხვა იოგურტი გავსინჯოთ. აი მილას იოგურტი. აჰა, გავუშვი მაგას ხელი, გავუშვი, აქედან ჩამე გოგო. ჩამე, მერე დათაში უნდა წაგიყვანო. პრინციპში ბავშვი მართალი იყო. ეს უფრო კაია. მე დავინახე რომ მაწვიდო. მთავარია მგელი არ იყოს. მგელი არის მანდა? აბა. არა, გასკდა. აი დაინახე როგორ გასკდა. მორჩი. ხა შენ მორჩი, აი მალატიც, აი მალატიც, შენ მაგრას ანცლავ. აი საღოლ. თუ შევჭამე. ხო ჩახ, მაგარი ბიჭი ხარ, მგელი იპოვე თუ ვერა? ვერა. ვერა, ხო? ესე იგი მარცხვი? მარწყვი ვიპოვე. მარცხვი იპოვე, მგელი ვერ იპოვე. სხვათა შორის, აი სოფლის ნობათის მერე ეს რო გასინჯე, ეს უფრო მომეცონა. მართლა მომეცონა. იმიტომ რომ ცოტა სქელი არის, ნახე რაღაცნაირია და გემრიელია. მარცხვის არომატი უფრო იგრძნობა. ჩვენი YouTube ჩენელი მაგარი საკაიფოდ მიდის. ბევრი გამომწერები ემათება, მაგრამ აქედან 70% არ იცერავს არხს. რაშია საქმე? მითხარით, გადმომირექეთ და ამიხსენეთ რა თუ არ იცერავთ. პრობლემა რაშია? გამაგებინეთ, გამოვასწორებთ. მოკლედ რაც შეეხება მილას იოგურტს. ცუდია მეთქი რო თქვა, მოვიტყუები. კაია მეთქი რო თქვა, მოვიტყუები, მაგრამ ფაქტი აგერ სახეზია, ბავშვებმა კარგად ჩამეს. ისე ჩამეს, რომ აგე ორი ცალი წავიდა. გაუსწორდა და წავიდნენ აგე საგულავოდ ბავშვები გადავიდნენ ატრაქციონებზე უნდა ითამაშონ. ანუ შე არის, აი ქოსი. ხო, რა ვიცი, რაც ქვია. კაი, მოდი აბა გახსნი და ვნახოთ. მთავარი გემოა. მთავარი იცი რა არის? შეიძლება მაგარი ფოთო იყოს. აქ შეიძლება ვაფშე მაგარი მოსკვიჩის ფოთო ყოფილიყო აი ხა. მაგრამ წყალია. არის? წყალი. წყალი? ხო. ხო, მართლა წყალია, ნახე. აჰა, აი. აჰა. ხო, წყალი იყო. ერთ 3 ლიტრა წყალი ამოვიდა აი ამ იოგურტიდან. აბა ვნახოთ ეხლა რა არის. ვაფშე რა მოქვლავს ესა. ნახოთ აბა. სქელი არის. აი რა არის. მართლა ბანძი რაღაცა არის ძმაო. აი ეს იყო, აი ეს არის რასწიშკა. მოკლედ სამწუხაროდ აი ესეთი იოგურტები დევს ჩვენ დახლებში. სანტისიმოს იოგურტები უნდა ვჭამოთ ეხლა. რისი არის აბა მოგწონ შეფუთვა, მოგწონ შეფუთვა. კი. კაია თუ ცუდია? კარგი. რა ახათია აბა მითხარი? მარწყვი. აბა გახსნი ხა შეჩამე და მითხარი. მეც მანამდე გახსნი, შევჩამ და გეტყვი. ოღონდ სიმართლე მითხარი. გემრიელია. ხო, აი გემრიელია. ნახე, აი ისინი არის ხილებიც არის აქ, ხედავ ხილები. აბა მითხარი ეხლა. მარწყვი ვიპოვე. იპოვე მარწყვი. აბა შესასვლე? აი ეხა მითხარი როგორია? კარგია. რა მოგეცონა? მეწყვილოა. აბა გადაიდეთ შემდეგი აი იოგურტი გახსნათ. გახსნათ. აი მოვიდა კიდე ერთი იოგურტი, ეს არის ლოკომოკო. ლოკომოკო, ესეც 10. მარწყვის არომატი. ხო, მოდი გავსინჯოთ და ვნახოთ აბა როგორ მოგეცონება. აი ესეთი სისქის არის, სუნიც აქვს მარცხვის. მე მგონი მე იმდენი მარცხვის იოგურტი ვჭამ, მარცვლად გადავიქცევი. ო, აი მასაც რა კაი გემო აქვს. მე ვფიქრობ დიდი განსხვავება არ არის სანტისიმოსი და ლოკომოკოს შორის. მარცხის არომატში ყოველ შემთხვევაში, პროსტა იმას ჰქონდა მარცხვები შიგნით. ეხლა მე მინდა ნინო შენც ილაპარაკო. კაია არ არის კაი, მოგეცონა, არ მოგეცონა. მომეწონა. რა შეცვლიდი, რას დაამატებდი, ომბალო ხო არ აქლია. მომეწონა. მოგეცონა. მოკლედ და კონკრეტულად მოგეცონა. ნინი, აი მოვიდა შემდეგი იოგურტი, რომელიც არის პასქუალის. რა ვიცი მე პასქუალი ვინ არის. პირველად უნდა გავსინჯო ეხლა მე ესა. შენ გაგისინჯია? არა. არ გაგისინჯია. ნახე ფერი როგორი ფერია, მარცხის ფერი ნამდვილად არის. მთავარი რა არის, იცი, გემო იყოს კაი. ნუ ვიდიც უნდა ქონდეს, რომ მიგივიდეს გული და ჭამო. ხო ესეა? აბა მოემზადე 1 2 3 გავსინჯოთ. არ მომეწონა. კიდე აბა ერთი ცალიც კიდე გასინჯი. მარწყვის გემო საერთოდ არ აქვს. შენ მაგარი თრიგანი ბავშვი ხარ აი ხარ რა. აი იცი როგორი გემო აქვს აი ცოტა ღავის არომატი აქვს აი, ღავა. ყავა და მარწყვი ვის გაუგონია ერთად? აი ისე კაი იქნება, ღავა და მარწყვი კაია. იმიტომ გეუბნები რომ შენ ერთიღობა არ მოგეცონა ამის სპეციფიკური გემო არ მოგეცონა, თორე ცუდი არ არის. აი კიდევ ერთი იოგურტი მოვიდა ნინე, ეს არის დანონე, დანონე. დანონე უნდა გავსინჯოთ. მოდი გავხსნა და გავსინჯოთ, აბა სწრაფად გავსინჯოთ. სუნი, აბა სუნი ნახე. სუნი მე მგონი ნასკის სუნი აქვს. <laughs> როგორია? კარგი. აი მოეცონა. არ ვიცი ეს ვინ არის, საიდან არის, მაგრამ ერთი რაც მომეცონა კარგად უცერია აგერ, აი რიცხვები უწერია ვადების. პირდაპირ შედიხარ აღარ ეძებ, აი ეგ აი გვერდენი პოლა ეს აღარ ეძებ. პირდაპირ რაც წერია ზევიდან, რომ აი გამოშვებულია 22 02 25 და 13 04 24. არა, თევრ მარტი, აპრილი, აპრილის 13-მდე აქვს ვადა. დღეს რა დღეა ბიჭო? დღეს მარტია თუ აპრილი? მარტი. აი ეგ მთელი ერთი კიდე კაი, თორე მეთქი აი მე ოცმა დამარტყა თავში, მეთქი დღეს რა რიცხვია? გადავიახარშე დღეს. დღეს კი არის 14, დაჯე 15, მაგრამ თურმე მარტი ყოფილა, მარტი. ამას აპრილამდე აქვს ვადა. მითხარი ნინე მოგეცონა თუ არ მოგეცონა? მომეწონა. მოგეცონა, კაია? ძალიან კარგი. მოეცონა დანონე, მოეცონა ბავშვს და გადავიდეთ შემდეგ იოგურტზე. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, დღეისათვის ბოლო იოგურტი უნდა გავსინჯოთ მე და ნინემ აი ჩუდოს იოგურტი გვაქვს. ეს რა არის? ეს არის მარცხის ნაფლეთი. ნაფლეთია მარცხის. აბა გასინჯი. ხო, ეს კაია. და? და კაი სქელიც არის, არა? რა ვიცი, მე მომეცონა შენ მოგეცონა თუ არ მოგეცონა? მომეცონა. წყალი იყო შიგა? არა. არ იყო წყალი. კიდე აი რა ვთქვათ, აი ნაფლეთები რო ყრია მარცხის, მოგეცონა თუ არ მოგეცონა? მომეცონა. კარგია ესე იგი. შეფუთო მოგეცონა? კი. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, აი ეს იოგურტები დავაგემოვნეთ. აი ესა მილა, აი ესა დანონე, ჩუდო, სანტისიმო, დანონინო, აი ეს რასტიაშკა, ეს პასქუალი, სოფლის ნობათის იოგურტი და ლოკო მოკო. აქედან ეხლა ჩვენ უნდა გამოვიცადოთ დასკვნა, რომელი უფრო გემრიელი იყო, რომელი უფრო მოგვეცონა და რომელს უფრო ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ ბავშვებს მშობლებმა უხიდონ. აბა ნინე, დამეხმარე, შენ რომელი მოგეცონა? აი ლოკო-მოკო მოგეცონა. კიდე რომელი მოგეცონა? ეს დანონე? ო, აი მაგარი სანტისიმო. აი ეს პასქუალი, კიდე ჩუდო. კი ბატონო, მერე აი ეს მილა, მერე ეს დანონე, სოფლის ნობათი და რაციაშკა. არ ის. მოკლედ ნინეს არ მოეცონა აი ესა წყლიანი. წყლიანი ისა, წყალი ესხა აქა 3 ლიტრა რასციაშკაში, კომპოტებში და რაღაცეებში, სოფლის ნობათის იოგურტი და პასქუალი აი აქეთაც გადმოცია, იქითაც გადმოცია და ბოლო-ბოლო შენ შუაში ხო არ იყოს ესე? შუაში იყოს. შუაში იყოს, კი ბატონო. მოკლედ აი ესეთი შეფასება გავაკეთეთ იოგურტებს. გაცია და გუნება. მოგეცონა, არ მოგეცონა. ნინე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა რომ მომეხმარე იოგურტების განხილვაში და ამარჩევინე საუკეთესო გემოები. არაფერი. აბა ნახვამდის. დაემშვიდობე მაყურებელს. ნახვამდის. ის უთხარი რომ გამოიცირე არხი. გამოიწერეთ არხი. რომელი არხი უნდა გამოიწეროს? შოთიქსი. აბა კინო ცოლი. გამოიცინე შოთიქსის კანალი და იყავი ერთგული მაყურებელი. ჩო გათიშეს აგე კამერები, წავედით სახლში. რატო ზიხარ ეხა? აა მე იცი რატო ზიხარ მანდა ხო მოიცა? აჰა ისა, კაი რაღაცები რო ილაპარაკე. გეყოფა თუ დაგიმატო? მეყოფა. ხო. რამდენია? 100. ხო. აჰა, აჰა ისიც. ისე მეტი აღარ მოთხოვ. ხო გათიშული გაქვს კამერა ბიჭო? აი, ეს ხო მაგარი იოგურთი იყო? არა. აი ხედავ რა ვქნა, კამერა გათიშულია, მაგით იძახის არაო, რა გავაკეთო?.